საქართველოს ღირსება ყოველთვის იყო ისტორიულად და დღესეც, რომ ჩვენ ვიდექით ჩვენი პრინციპების ერთგულნი ვიყავით და ვიდექით სადაც საქართველო უნდა ყოფილიყო. ჩვენგან არავინ არ ელოდება რაღაც ისეთ ზომებს, რომელიც ამ ქვეყანას ჩააყენებს საფრთხის წინაშე. Მაგრამ ჩვენგან ყველა ელოდება სოლიდარობას. თქვენც ელოდებით, მეც ველოდები და მე ამისთვის ჩამოვედი აქა, დღეს პარიზში, ხვალ ბრიუსელში, რომ გამოვხატო ის ქართული სოლიდარობა უკრაინის მიმართ, იმ დროს, როცა მთელი ევროპა ერთიანია, ჩვენც უნდა ამ ერთიანობის ნაწილი გავხდეთ. დღეს იხსნება ფანჯარა ახალი, სადაც ევროპელები მზად არიან, რომ სხვანაირად განიხილონ უკრაინის მომავალი და საქართველოს და მოლდოვას მომავალი. ჩვენ აქ უნდა ვიდგეთ და მე მინდა, რომ ყველას, და ამიტომ ვარ აქ, ყველას ახსოვდეს, რომ საქართველო არის როგორც უკრაინა, ერთ-ერთი იმ ქვეყანთაგან, რომლებიც სხვალ იქნებიან ევროპის ნაწილი, იმ ევროპამ, რომელმაც დღეს აჩვენა თავისი ღირსება, თავისი ერთიანობით, თავისი აქტიური მხარდაჭერით უკრაინისა. ჩვენ ყველანი ვართ მადლიერები უკრაინისა დღეს, რომელიც იბრძვის ჩვენი თავისუფლებისთვის და ჩვენ არ გვინდა, რომ საქართველოს სხვა სურათი ჩანდეს საერთაშორისო არენაზე. ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც ისტორიულად ყოველთვის იყო თავისი პრინციპების ერთგული.